ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულომ რიგგარეშე სხდომაზე 2024 წლის ბიუჯეტში ცვლილება დაამტკიცა. არსებული ბიუჯეტი 2 532 000 ლარით გაიზარდა. აღნიშნულ ცვლილებას ოზურგეთის საკრებულოს დეპუტატებმა დღეს უყარეს კენჭი. 2 მილიონ ნახევარზე მეტი ლარით გაზრდილი ბიუჯეტის ძირითადი თანხა 1 600 000 ლარი სტიქიის სალიკვიდაციო ფონდიდან გადმორიცხული თანხაა, დანარჩენი კი ადგილობრივი შემოსულობები. 2024 წლის ბიუჯეტი, როგორც მერის მოადგილემ გიორგი ღურჯუმელიძემ აღნიშნა, გადაჭარბებით შესრულდა და დაახლოებით 81 მილიონი ლარი შეადგინა. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს დღევანდელ სხდომაზე განიხილებოდა 2024 წლის ბიუჯეტში ცვლილებების და დამატებების შეტანა. შესაბამისად, მუნიციპალიტეტის ბიუჯეტის საბოლოო პარამეტრი განისაზღვრა 81 მილიონ ლარამდე. ზრდა განხორციელდა 2 532 000 ლარით, საიდანაც 1 600 000 ლარი დამატებით რესურსია სტიქიის შედეგების სალიკვიდაციო ღონისძიებების დასაფინანსებლად, საქართველოს მთავრობის მხარდაჭერით გამოგვეყო ეს თანხა და ასევე საკუთარი შემოსავლებიც გაიზარდა, რომელიც ძირითადად მოხმარდება იმ ვალდებულებების შესრულებას, რაც მუნიციპალიტეტის ბიუჯეტს მიმდინარე წელს აქვს.